არსებობს სტილი, რომელსაც არ გააჩნია სეზონი. არსებობს სამოსი, რომელსაც იხდენ და რომელიც განსაკუთრებულად ხას უსვამს ინდივიდუალიზმს და საკუთარ შარმს. ამ ყველაფერს ფრანგული მდიდრული მოდის სახლი ქლოე გვთავაზობს. ვის სახელს უკავშირდება ბრენდის ისტორია, რომელმა დიზაინერებმა შეიტანეს ბრენდის განვითარებაში მნიშვნელოვანი წვლილი და რა არჩევანი გააკეთა ქლოემ 2016 წლის სეზონისთვის? ქლოე ბრენდის დამაარსებელი გაბი აგიონი გახდა. საინტერესოა, რატომ არ აირჩია ბრენდის სახელწოდება საკუთარი სახელიან გვარი. იგი მიიჩნევდა, რომ მისი სახელი მკითხავის სახელს უფრო გავდა, ვიდრე დიზაინერის და არ იყო შესაფერისი მოდის სახლისთვის. სწორედ ამიტომ სახელი ქლოე შეარჩია, რომელიც მის მეგობარს ერქვა. კარიერაში პირველი ნაბიჯები საკმაოდ მარტივად დაიწყო. აგიონი ქმნიდა ესკიზებს, ასისტენტების დახმარებით კერავდა საკუთარ სახლში და შემდეგ ადგილობრივ ბუტიკებში აბარებდა. ბრენდის წარმატებისთვის გაბიმ თანამშრომლობა ჟაკ ლენუამთან გადაწყვიტა. მათ ნამდვილი შემოქმედებითი დუეტი შექმნეს და სულ მალე პარიზის არტ კაფეში პირველი კოლექცია წარმოადგინეს. ეს იყო კაფე, სადაც ბევრი ცნობილი ხელოვანი სტუმრობდა. ჩვენება საკმაოდ წარმატებული აღმოჩნდა. კრიტიკის მიუხედავად, უმეტესობამ წარმოდგენილი კოლექცია მოიწონა და უფრო მეტიც, ბრენდს ბევრი მომხმარებელი გაუჩნდა. სახლი ქლოე წლების განმავლობაში არერთ ახალგაზრდას აძლევდა საშუალებას, რომ მათთან ემუშავა. მათ შორის იყო კარლ ლაგერფილდის, რომელიც 1966 წელს ბრენდის მთავარი დიზაინერი გახდა. ლაგერფილდმა არერთი წარმატებული პროექტი განახორციელა და ბრენდით საკმაოდ პოპულარული გახდა. მათი მომხმარებლები იყვნენ ბრიჯიტ ბარდო, ჯეკი კენედი და გრეის კელი. 1985 წელს დიზაინერმა მოდის სახლი დატოვა და მართველობა ახალგაზრდა სტელა მაკარტნი მაიღო. წლებთან ერთად ისვლებოდნენ მოდის სახლის ხელმძღვანელები, თუმცა ქლოე ეს იყო ბრენდი, რომელიც წლების განმავლობაში მუდამ ახდენდა გავლენას მოდის სამყაროზე და ეს დღემდე გრძელდება. ქლოე რა იქნება მოდური ამ სეზონზე? მოდის სახლმა კლერ უედკელერის ხელმძღვანელობით თავის მომხმარებელს უკვე შესთავაზა სეზონის ყველაზე მოდური ტრენდები. წარმოდგენილი იყო სარაფნის სტილის ჰაეროვანი კაბები, ფართო შარვლები, პატარა ზომის ჩანთები და ფერადი სანდლები. თეთრი და ყვითელი ფერების მიქსი საუკეთესოდ ასახავდა სწორედ ამ წლის ტენდენციებს. თუ თქვენ გსურთ, რომ ჰაეროვანი მსუბუქი და ასევე პასტელური ფერის სამოსი მოერგოთ, ქლოეს 2016 წლის კოლექცია საუკეთესო არჩევანი იქნება.